მოგესალმებით მეგობრებო ყველას და დღეს გადავიღებთ პოლიციის ცხოვრება და ეს არის უკვე მეცხრე სერია და მოდით დავიწყოთ მეგობრებო. რაღაც უფროსმა დამირეკა რა, რომ რაღაც საქმე მქონდა, ბარემ მოვედი აგერ, მაგრამ განყოფილებაში არ დამხვდა და მე მგონი მირეკავს აი თან. აბა გისმენთ უფროსო. გამარჯობა, ხო მე განყოფილებაში არ ვარ, იმიტომ რომ საქმეზე ვარ გასული, ხო და ჯერ ეხა გამოძახებას არ მოგცემ რა, ხო და იმას ქენი, რა ქვია ჯერ. გაჩერებულ მანქანებზე იპატრულირე რა, ჯარიმები გამოუწერე და რაღაცა და თუ რამე ეგრე შეწყობილება მოვა, ეგრევე გადმოგცემ, ხო იცია რა? კი. ჯერ გაჩერებული მანქანები იმას ქენი რა. კაი, მიდი აბა შენც. კაი. ხო მეგობრებო და აშკარად ისე რა ქვია გაჩერებულ მანქანებზე იპატრულირეო თუ რაღაცა ისე ვინაე კაცო. ხო და გაჩერებულ მანქანებზე, ანუ გააჩერეო გაჩერებული მანქანებიო და დააჯარიმეო და რა ვიცი გავიაროთ აბა. წინაზე კი ცოტა ბევრი დავაჯარიმე, მაგრამ ეტყობა კიდე არიან კაცო. მაგათ რა დალევს იმენა რა. იმდენი არიან რომ რა ვიცი. ხან ზოგი საერთოდ ეხა ეს თან ახალი წლები რო იყო, ზოგი საერთოდ ის ნასვამი ჯდება და რაღაცა არ ვიცი მენა, რა ვიცი. ეს ხო უნდა კაცო რა ებს აკეთებთ გაიწიე ჩემო ძმაო. ხო და წავიდეთ მეგობრებო, აქეთ მივიდეთ, შევუხვიოთ აქეთ. აი მაგალითად ამას სად უყენიან? აი ამას სად უყენიან? აი ამას სად უყენია? აი უნდა შეეყენებინა აქ, აგერ ოფისი აქ არის და რა ვიცი მე. გამოვუწეროთ ერთი რა ვიცი რამდენიანი, 50 ლარიანი ჯარიმა. აჰა ძმა რა. აბა რა. აბა რა ეგ უნდა აქ რო აჩერებე ბიჭო, ნერვები მეშლება ასეთებზე რა. თოვლი ადევს იმენა რამდენი თან. ეხა ესენი პოლიციელების მანქანაა და არ მინდა რომ ესენი დავაჯარიმო. ნუ რატომ უნდა დავაჯარიმო ჯერ ერთი, რა ვიცი. კარგით, მოდით ესე წავიდეთ და კიდე ეს ხონდა კაც რა ის არის კაც, რა არის რა მარტო ეს ხვდება. უი, აი ესეც გამოვიჭიდეთ, მოდი აქ ბიჭო. თოვლში დგას დიდი. მოდი აქ, აი ეს 50 ლარიანი ჯარიმა შენ რამის დამარტყა მან, ეს ვინ არის ძმა? წავიდეთ ერთი მეგობრებო. არ მინდა ამის გაჩერება, თორემ მერე რა ვიცი მე რა. თან დრო წავა ბევრი. კაი, წავიდეთ. თითქმის აღარ არის მე მგონი მეგობრებო გაჩერებული მანქანა ეხა რა ვიცი რა. ძალიან ბევრი უნდა ვიარო. დიახ, გისმენთ უფროსო? მგონი უფროსი რეკავს. გამარჯობა, გამოძახება მოვიდა რა, ამ გამოძახებას თუ დაიჭერ ვიღაცას, მოგცემ პრემიას რა, მოკლედ და ა კლასის ოფიცერი იქნები ხო და ოპა! ხონდა ხო არ დამინახია რა, სპორტული ხონდა რა. კი, დამინახია, გავინახე კი. დროზე გაიგრივლე, ციხიდან გაიქცა. ოპა, მაპი ჩამიგდეს ხო არ ღადაობ მეგობრებო. ოპა, წეღან რო შემხვდა ის ორჯერ, ეგ ის არ არის? ეგ არის ხო მე მგონი. აუ! რა ხდება? აი ეკიპაჟია მე მგონი ხო? ოპა, გადაიჩეხა. ოპა! კაი ძმა, და ხო არ არის რა. ამას რა შთის? ჩაჯექი და ამ გვერდზე დამიჯექი ჩემი ძმა. რატო ძმა? დაჯექი მეთქი ბიჭო ეხა სანამ იარაღი ამოვიღე და სუფში დაგადე. სად ვიმკავ? სად და რესტორანში ხო გინდა? ო, კი, აი ხინკალის შემოგვეძინა. კი, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი პოლიციის მანქანას საიდან თავს რა? რავი, იმათ მოუპარი ხო ხვდები და? აა შენ რა შვები? რავი, წამო. შენ რა შვები ისე რა, ანუ რაზე დაგიჭირეს, ანუ ვაფშე რაზე გამოგეკიდნენ? წეღან რა ვიცი. ანუ ბიჭო, რა ვიცი, რა ქვია. 31 ადამიანი მოკალე და მაგით. აა, მოდი წამ. აგერ წამო, აგერ არის დაბლა მაგარი მენიუ, შედი. მართლა? კი. ციხეში და. ხო, მაგარი მენიუ აქვს, შედი. აა, არავინ არ არის რესტორანში. დაიც მე შევედი. ანუ მარტო სად უნდა ჩავიდე რა? აი აქ დაბლა ნახე, იცი რა მაგარი რესტორანია, წადი. ფრაიზონ. აა, ფრაიზონი ჰქვია ძმა? კი, ძალიან მაგარია. აი. ჩადი, ჩადი. ხინკალი ხო შევკვეთივ რა. კი, კაცო. ხინკალი, ქაბაბიც ხო გინდა? და წვადიც და რაღაცეები. მოდი აგერ შედი. ყარიღება. მოდი ეგ კოდს ჩაგიწერ და всё, კოდს ჩაგიწერ და ეგ არის. всё, ჩაგიწერე გამო, всё. всё, აგერ მოდი. შედი. აქ შევიდე? აქ მომიტანენ დაჟე, ვა, საწოლები, იატო. კი. ჩაუკეტე. აი. ნახვამდის და მოგიტანენ მოკლედ რა. კარგი. ო, რა კაია. ის რა მოვატყუე, ხო? ხო, აბა რა ეგონა მეგობრებო, რა დაასრულა. ხო, უცებ უფროსი მირეკავს. დიახ, უფროსო. დაიჭირე? კი. აბა რა შვებით? პრემია მეკუთვნის თუ? 1000 დოლარი პრემიად რა. ოპა, 1000 დოლარი პრემიათო, ხო არ ღადაობ. და ა კლასის ოფიცერი ხარ დღეიდან. ოპა, აბა რა, მეგობრებო, ა კლასის ოფიცერი გავხდი რა, აბა რა. მოკლედ მეგობრებო, ძალიან კაი რაღაცეები მოხდა დღეს. ისეთი რომ რავი, მეტი არ შეიძლებოდა. ხო და რა ვიცი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, სად გარბის ეხლა ეს ამას არ იცი რომ დაიჭერე. რა იყო, კარები შეიკეტე, ვერცად ვეღარ გახვალ. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, ამას კოჭები უნდა დავუხრუტო, всё ეგ არის, აბა ხო მოხვდა კოჩი. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. აი ამის მანქანა. თან გადავიყვან მეგობრებო მე მანამდე და არ დაგავწვეთ მეგობრებო, ჩემი არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, კვატი 0121-ის გამოწერა, ანუ ალეს არხის გამოწერა. და რა ვიცი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, არ დაგავწვეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და რავი, თუ მოგეტონათ დაალაიქეთ და რავი, ნახვამდის მეგობრებო.